მოგრძობთ და ვისაუბრებთ ახლა შუალედურ არჩევნებზე, რომელიც 19 მაისს უნდა ჩატარდეს რამდენიმე ადგილას, მათ შორის ზესტაფონშიც და ქართული ოცნების რჩეული ზესტაფონში. გახლავთ გიორგი გოგლიჩიძე, მერობის კანდიდატი, გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, მადლობა. მოგესალმებით, მივესალმები ტელემოყარებელს. ბატონ გიორგი, მოდით გადავთ მოწვევისათვის. გაგახსენებთ თქვენს დაპირისპირებას ყოფილ მერთან, თქვენ მუდმივად კახაბერ მახათაძესთან ჰქონდათ პრეტენზია მუნიციპალიტეტში არსებული კორუფციის შესახებ. რამდენად მწვავე დგას ეს პრობლემა დღის წესრიგში და როგორ აპირებთ თქვენ გამარჯვების შემთხვევაში ამის მოგვარებას? მწვავედ დგას იმ მხრივ, რომ შესაბამისი ორგანოები, სამართალდამცავი ორგანოების გულისხმობ, დაინტერესებულები არიან, აღძრული არის სისხლის სამართლის საქმე და ეს უკვე მათი საკითხია და ძალიან მალე გამოიკვეთება და დაიდება სურათი, თუ რამდენად არის მისი ბრალეულობა, თუ სხვა დანარჩენი თანამდებობის პირები. ან ზოგადად ამ კონკრეტულ ადამიანთან მიმართებაში გაქვთ მხოლოდ ეს პრეტენზია, თუ ზოგადად ფიქრობთ, რომ ეს შეიძლება იყოს ასე ვთქვათ სისტემური პრობლემა, რომელთანაც ბრძოლა შეიძლება მოგიხდეთ, როგორც თუ გამარჯვების შემთხვევაში? რა თქმა უნდა, მე ჯერჯერობით მაქვს მერობის კანდიდატის სტატუსი. ჩემთვის როგორ ცნობილია იმ დოკუმენტაციით, თუ როგორ ცხადდებოდა, როგორ ტარდებოდა სანტენერო კომისიები, ესე შემდეგ, ამას საფუძვლიანად შეისწავლის შესაბამისი ორგანოები და დადებენ შესაბამის დასკვნას. და რაც შეეხება კახაბერ მახათაძეს, კახაბერ მახათაძე იყო ამ მუნიციპალიტეტის მერი, მას ჰქონდა პოლიტიკური პასუხისმგებლობა აღებული და როდესაც რაიმე დარღვევა ხდება მის დაქვემდებარებულ უწყებებში, ეს იქნება არამიზნობრივი ხარჯვა, თუ უკანონო განთავისუფლება, თუ ესე შემდეგ, როდესაც ქალაქის ხელმძღვანელი, ქალაქის პირველი პირი, ამ შემთხვევაში ქალაქის მერი კახაბერ მახათაძე ამას აბრალებდა სხვას, რომ თითქოს ეს მისი ბრალი არ იყოს, ეს იყოს უცნაური შემთხვევა, რომელიც ჩემთვის ყოველ შემთხვევაში გაუგებელი იყო, თუ რას ემსახურებოდა ეს მისი მხრიდან. მოდით ახლა თქვენი გეგმების შესახებ ვისაუბროთ. თქვენი მთავარი მოტივაცია, როდესაც დაიწყეთ მართველ გუნდთან ერთად, ხომ, ჩაერთეთ ამ მარათონში, რატომ და რისთვის? როგორც ჩვენი მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლები, ესევე მთელ საქართველოს ძალიან კარგად იცის, რა იყო ის 9-წლიანი რეჟიმი. მე დღეს ვიმყოფები ეტლით და ეს ეტლი არის იმ რეჟიმის სახე, იმ ნაციონალური მოძრაობის სახე. მე აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და შევეკითხო ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს, ბატონ ბაქარ ხიჯაკაძეს. არა როგორც პიროვნება ბაქარ ხიჯაკაძეს, მას მინდა შევეკითხო როგორც ნაციონალური მოძრაობის სახეს და ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს. ის იმ წლებში, როდესაც აი ესეთი ზეწოლებით, სემით, გატაცებებით და ესე შემდეგ, არ მინდა რომ საზოგადოება გადავღალო, ატარებდნენ არჩევნებს. იღებს თუ არა ის, როდესაც იმ წლებში ის იყო მოქმედი პროკურორი, მასზე პოლიტიკურ პასუხისმგებლობას. და მე ძალიან მაინტერესებს, რას ეთქვის ის საზოგადოებას, როდესაც იყო პროკურორი, თავის თვალწინ ხდებოდა ეს უმსგავსობა წლების განმავლობაში და მისგან თუნდაც, როდესაც 2012 წლის 1 ოქტომბერს ჩვენმა საზოგადოებამ წერტილი დაუსვა იმ უმსგავსობას და უარი უთხრა მოძალედე რეჟიმს, მის მერე მაინც გამოსულიყო და ეთქვა საზოგადოებისთვის ბოდიში, რაც ამ ქვეყანაში ხდებოდა. მაგრამ აი ეს ჩვენ ვიცი საზოგადოებიდან, რომ მიუღებელი იყო ეს კოჰაბიტაცია და სწორედაც აი ამ კოჰაბიტაციის შედეგად მან შეინარჩუნა თავის თანამდებობა და თავის სახე ნიღბის ქვეშ და ის დღეს მოგვევლინა როგორც ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი. ანუ ეს იმ გუნდის შეცდომა იყო, კოჰაბიტაცია, რომელთანაც ახლა თქვენ თანამშრომლობთ, ქართული ოცნების? იყო სუბიექტური და ობიექტური მიზეზები, რის გამოც ეს მოხდა, მაგრამ როდესაც დღეს ხდება თითქოს და ქართულ ოცნებას ადანაშაულებენ იმაში, რაც მართლაც ქართული ოცნების მონაპოვარია, რაც თითეული ქართველის მონაპოვარია და უთხრა იმ ძალადობას უარი 2012 წლის 1 ოქტომბერს, ამით ძალიან ბევრ ადამიანს
აჩუქეს სიცოცხლე ქართულ მოუცნებამ და იმ გუნდმა და იმ საზოგადოებამ, რომელიც ვარი უთხრა ძალადობას და ერთ-ერთი ნათელი მაგალითი ვარ თქვენს წინაშე ხა და ვისაუბრები თქვენი ეთერით ტელემაყურებლებს ვივარ ცოცხალი, რომ არა ზუსტად ის დამსახურება დღეს ძალიან ბევრი ადამიანი იქნებოდა უბრალოდ გარდაცვლილი. ბატონ გიორგი, პრობლემების შესახებ რომ ვისაუბროთ, რომლის გადაჭრაც გამარჯვების შემთხვევაში მოგიხდებათ როგორც ზესტაფონის მერს, რა აწუხებს ახლა ყველაზე მეტად ადგილობრივ მოსახლეობას თქვენი შეფასებით? ეს არის ძირითადად არის ინფრასტრუქტურული პროექტები, თქვენ დასაწყისში ახსენეთ ჩემი წინამორბედზე იყო საუბარი ბატონ კახაბერძე და სამწუხაროდ ძიმე მეკვიდრობა დაგვიტოვა. ეს არის გამოსასწორებელი მიმდინარე წელს, როდესაც რეგიონალური განვითარების ფონდიდან იყო სხვადასხვა თანხები გამოყოფილი, ერთი პროექტიც კი არ დახვდათ სად, რომ დაწყებულიყო ათვისება ქონდა აბსოლუტურად ნული, მაგრამ ძალიან კარგად იმუშავა და ჩართულობით გუნდმა, მოვალეობის შემსრულებელმა, მისამოადგილემ, დაძლეული ეს პროექტები, ზოგზე ტენდერი უკვე გამოცხადებულია, მაგალითად ერთ-ერთი გზაზე შემიძლია, რომელიც რეგიონალური განვითარების ფონდიდან ფინანსდება, გუშინ გამოცხადდა უკვე ტენდერი 4 მილიონ ნახევრის, ეს არის სადგურისვირი აჯამეთის დამაკავშირებელი გზა, თითქმის 5 კილომეტრიანი მონაკვეთი და ეტაპობრივად ეს იქნება ინფრასტრუქტურული პროექტები, ეს იქნება წყალმომარაგების სისტემის რეაბილიტაცია თუ გაზიფიცირების, ეს პროექტები მიმდინარე წელს დაიწყება, რომელიც აქვე მინდა აღნიშნო ბოლო აქტივობა. ანუ ძირითადად ინფრასტრუქტურული პრობლემები იკვეთება. დიახ, წყალმომარაგების კუთხით არის რიგი სოფლები. დასაქმების კუთხით ესევე ჩვენ ვიცით, რომ როდესაც ავტომაგისტრალი კეთდება ავტობანი, სამწლიანი პროექტი არის ზესტაფონში, გამოცხადებული აქვს მოვიდნენ თხოვნით უფრო სწორად და 280 თანამშრომლემდე ითხოვეს მათ ჩართულობა, ვაკანსიები წარმოგვიდგინეს თავის ნუსხით თუ რა 6 საათიან სამუშაო გრაფიკში რამდენია, 8 საათიანში, ასევე ერთ-ერთი საწარმო გაიხსნება ძალიან მალე და ამ ეტაპზე სადღაც 500-600 ადამიანის ჩართულობა შეგვიძლია დასაქმების მხრივ და აქვე მინდა აღვნიშნო, რომელმაც იმუშავა მაჟორიტარული დეპუტატმა ცენტრალურ ხელისუფლებასთან და მიღწეულია გადაწყვეტილება, როდესაც ეს იქნება ცენტრალური ქუჩის რეაბილიტაცია იწყება მუნიციპალური განვითარების ფონდიდან, როდესაც ეს დაიწყება იმ კონტრაქტორმა დაახლოებით 70% ადგილობრივი მუშახელი უნდა დაასაქმოს. ეს იქნება ძალიან კარგი დასაქმების მხრივ, ასევე მეტი შემოსავალი იქნება თითეულ ოჯახს და ესე შემდეგ ამას უფრო სამუშაო პროცესში გავხსნით. ბატონ გიორგი, მადლობა. ქართული ოცნების მერობის კანდიდატი ზესტაფონში მსაუბრობდა ქრონიკის პირდაპირ ეთერში დაველოდოთ 19 მაისს და შუალედურ არჩევნებს.